საქართველოში 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ მოქმედებულ საპარლამენტო მმართველობის მოდელში პრეზიდენტს მთავრობასთან, მის გადაყენებასთან, ანუ უფლებამოსილების შეწყვეტასთან, ესე ვთქვათ, ქნებავთ მიმართებაში არანაირი დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების უფლება არ აქვს. ერთია შემთხვევა, როდესაც პარლამენტსა და პრემიერს შორის წარმოიშვება სისტემური სახელმწიფოებრივად სახიფათო კონფლიქტი, როდესაც ნდობას კარგავს მთავრობა, ანუ პარლამენტის მიერ აღარ არის დაჭერილი, ანუ პოლიტიკური ლეგიტიმაცია აღარ აქვს, და მაგალითად ეს შეიძლება გამოიხატოს ბიუჯეტის არ ასე ვთქვათ ჩაგდებაში, ხო, იმიტომ რომ კონსტიტუციით ბიუჯეტის შედგენისა და პარლამენტში წარდგენის უფლებამოსილება მხოლოდ მთავრობისა. მართალია პარლამენტი ამტკიცებს, მაგრამ წარდგენა, როგორ წარმოუდგენია ერთი წლის თუ სამი წლის განმავლობაში ქვეყნის განვითარება, ეს არის მთავრობის კომპეტენცია, და თუ კი აქ წარმოიშვა კონფლიქტი, აი მხოლოდ ამ შემთხვევაში იწყება მთავრობის შეცვლის პროცესი. ნახეთ, და პრეზიდენტი თუ კი, ბოდიში, პარლამენტი თუ კი ახალ პრემიერს და მის კაბინეტს ვერ შეარჩევს და ნდობაც არსებული მთავრობის და პრემიერის მიმართ არ არის, აი ეს არის კონფლიქტი, რომელიც უნდა განიმუხტოს პოლიტიკის მიღმა, ან პოლიტიკის ზემოთ მდგომი ინსტიტუტით, როგორიც არის სახელმწიფოს მეთაური, ანუ პრეზიდენტი. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ახალი მთავრობის ფორმირება ვერ ხდება, ამ შემთხვევაში პრეზიდენტი დაითხოვს პარლამენტს და შესაბამისად ტარდება რიგარი შესაპარლამენტო არჩევნები, და არსებული მთავრობა მოვალეობას ასრულებს ახალი პარლამენტის არჩევამდე. და ახალი პარლამენტი პირველივე შეკრებისთანავე იწყებს მთავრობის ფორმირებას. იქაც თუ ანალოგიური გამეორდა და ახალი მთავრობის ფორმირება ვერ მოხერხდა, კვლავ რიგ გარეშე არჩევნებზე მივდივართ, ანუ იგივე წესით პრეზიდენტი მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩაერთვება პროცესში, პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ კრიზისს განმუხტავს სწორედ არჩევნებით, ანუ პირდაპირი დემოკრატიის, ანუ ხალხის ჩართულობით ხდება ეს პროცესი. პრეზიდენტის იმპიჩმენტი, ისევე როგორც სხვა სახელმწიფო პოლიტიკური, ან გნებავთ ესე და ვარკვათ, კონსტიტუციური ინსტიტუტების ხელმძღვანელების და თანამდებობის პირებისა, კონსტიტუციური ინსტიტუტია, და შესაბამისად აქვს კონკრეტული წინაპირობები, ეს არის კონსტიტუციის დარღვევა ან სისხლის სამართლის ისეთი დანაშაული, რომლისთვისაც ასე ვთქვათ პასუხისგებლობა შეიძლება დადგეს კონკრეტული კონსტიტუციური ორგანოს თანამდებობის პირს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რთული პროცესია იმპიჩმენტის, იმიტომ რომ კონსტიტუციური ინსტიტუტებს შეეხება და შესაბამისად რკევა, მნიშვნელოვანი რკევა დაუშვებელია კონსტიტუციისთვის, და სწორედ ამიტომ კონსტიტუცია ამ ინსტიტუტებს და თანამდებობის პირებსაც პროცედურული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ დაცვითი მექანიზმებით აღჭურვოს, კერძოდ მხედველობაში მოხდეს ეს ხანგრძლივი პროცესი, რომელიც შეიძლება დაიწყოს პარლამენტში, დაბალი ფორმით, კი ბატონო, ეს რა ქვია, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რიცხვებს კონკრეტულად, იწყება პარლამენტში, შემდგომ აუცილებლად გადაინაცვლებს საკონსტიტუციო სასამართლოში, რომელიც ამოწმებს სამართლებრივ საკითხებს, დაარღვია თუ არა კონსტიტუცია, დაარღვია თუ არა კანონი, ჩაიდინე თუ არა დანაშაული, რა ხარისხისა ეს ყველაფერი, და იძლევა დასკვნას, აქვს თუ არა კონკრეტული თანამდებობის პირის, იქნება პრეზიდენტის თუ პრემიერ-მინისტრის თანამდებობაში კონსტიტუციის დარღვევას ადგილი ან დანაშაულს. თუ კი ეს დადებითი დასკვნა იქნება, პროცესი ბრუნდება უკან პარლამენტში და მაღალი კვორუმით, განსხვავებულია, მაგრამ უფრო მაღალი კვორუმით, ვიდრე დაიწყეს, ვიდრე აღძრეს საკითხი, პარლამენტი კენჭს უყრის კონკრეტული თანამდებობის პირის თანამდებობიდან გადაყენებას. ოღონდ თუ კი ასე ვთქვათ, კენჭის ხაზე მხარდაჭერა ვერ მოიპოვა ამ საკითხმა, იმპიჩმენტი ჩავარდნილად ითვლება და შესაბამისად კონკრეტული თანამდებობის პირი, პრემიერი იქნება პრეზიდენტი, სხვა ინარჩუნებს თანამდებობას.